აი ესეთი ამბავია, რომ აი წარმოიდგინე, აი ლარიანი ტაქსებია რა, კაროჩე რა, 4 კაცი რო აივსება, მანქანა მიდის. ნუ წარმოვიდგინოთ ესე რა, აი მაგალითად ლოკომოტივის სტადიონთან დგას ტაქსი და წინ ზის ერთი ტიპი რა, რომელიც ელოდება, რომ ადგილები შეივსოს და წამოვიდნენ და უცებ კარები იღება, უკან ორი ტიპი ჯდება და ეუბნება მძღოლს, რომ წადიო ამ ერთისასაც ჩვენ ვიხდითო რა და წამოვიდა ტაქსი და ეს უკან ორი ვინც დაჯდა, ბაზრობს ერთი ტიპი, რომ აი კაროჩეო გუშინო ნაშასთან ვიყავიო, აი არ ვიცი ეგ რა ქალი იყო, აი აქეთ მიხმარაო კაროჩეო, რაო ესეთი იყო, ისეთი იყო, ესეთი იყო, ისეთი იყო, ნუ ამ აქეთ მიხმარას ამბობს მთელი გზა კაროჩე, რა, აი აქეთ მომწყნაო კაროჩეო და ეს ტიპი სადაც უნდა ჩამოსულიყო გზაც თუ ქალაქთან რა, წინ ვინც იჯდა სულ თავიდან ის გაერთო რა, ნასვამია და გაერთო ეხა ამას მოსმენით და ეს ტიპი უკან ამბობს, რომ აი ერთი სული მაქვს რა, ერთადერთიო, რომ აი სახლში რომ მივალო, პროსტა ცოლმაო სექსი არ მთხოვოსო, თორე შანსი არ არისო, ისეთ დღეში ვარ, რომ ვერაფერს ვერ ვიზავო და ნუ კაროჩე აი როგორც იქნაო, ესევე შევედიო და ჩემი ცოლი უკვე იწვაო რა და მეც აი ჩუმათო შევიპარეო და ცოლიო ცოტა შეიშმუშნაო და ვიფიქრეო შოპიზდეცო რა, დამერხაო რა, კაროჩე ისეთ დღეში ვარ, აქეთ ვარ რომ მოწყნულიო კაროჩეო და აი ცოლიო შეიშმუშნაო გადაბრუნდაო კაროჩეო და აი ტრაკი ტრაკზე რომ მომადო, აი მან მივხვდიო რომ გადავრჩიო რა კაროჩე რა და ეს ტიპი წინ ვინძის რა, ვინც უსმენდა ამ ლაპარაკს, ესე გადმოხედა და აი ისე ისიც მაგარი ნაწნაურები ყოფილა ძმაო.